اوکراینی شنده خیلی سوپل با خمی سوپل بیزگارش داد او بس اسرائیل شن تخریب کارتول بسات سوپی رپس سعی او ساکمه تسلیم نیسترو پلیتیکوری آرستابیل رو بیتخنیس رات اومد تلاویفشی او بنیز دخور وسیت خوست امیگرانت بیام بمن روم ریالوری موتیوی خیلی سوپل بیسم مرت کریتیکولاد گانس قبلی مکالا که بیس آرچیو نفس میگم داد او با اسرائیل شن تخریب کارتول بس نانو چاقو داد زای ساوبرا رو ملیس پیدا پیدا ترشیگویر تب Luka, გაუქმდა ბათუარა ერთადერთი საარჩევნო უბანი ქალაქ რამატკანში თელავივის რაიონში ისრაელში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს ჩვენი ინფორმაციით უკვე ხვალ გვეცოდინება მიუხედავად იმისა რომ ცესკოს თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილმა განაცხადა რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი სამსჯელო საკითხი ცენტრალური საარჩევნო კომისიის უახლოეს ხდომაზე დღევანდელ საკითხებში ეს თემა ვერ ვიპოვეთ რა ვიცით ამ ეტაპისთვის ჩვენთვის ცნობილია რომ ისრაელში საარჩევნო უბნის გაუქმების მოთხოვნით ცესკოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ministro მიმართა. დარჩაშვილის უწყება მიზეზად ქვეყანაში არსებულ საომარ მდგომარეობას ასახელებს. თითქმის 9 წელია ემიგრანტები, მათ შორის ისრაელში, დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას ითხოვენ, თუმცა, როგორც ჩანს, ცესკო არათუ დამატებითი საარჩევნო უბნის გახსნას აპირებს, იმ ერთი საარჩევნო უბნის გაუქმებასაც გეკმავს. ჩვენი რესპონდენტები ხვებიან, რომ საკონსულო შენობაში, სადაც არჩევნები უნდა ჩატარდეს, უსაფრთხოების ზომების ზედმიწევნითაა დაცული და ყველა ოფისი ჩვეულებრივ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას. ემიგრანტები დღეს საპროტესტო აქციისთვის ემზადებიან. ისრაელში ბევრი ადამიანი, ბევრი ქართველი ცხოვრობს და ყველა არ არის, რა თქმა უნდა, ამ თელავივსთან რამდენიც მოცხოვრებელი და სხვა ქალაქებში ცხოვრობენ ქართველები, ამიტომ იმის გათვალისწინებით, რომ შაბათს ტრანსპორტი არ მუშაობს ისრაელში და არჩევნები სწორედ ამ დღეს არის, იყო მოთხოვნა, რომ დაემატებინათ საარჩევნო უბნები. თუმცა ამის მაგალითად მივიღეთ ის, რომ გადაწყვეტილება უნდა იყო, რომ დაკეტონ ერთადერთი საარჩევნო უბანი იმის გამო, რომ ისრაელში ომია. თუმცა ამის ფონზე თვითონ საელჩო უწყვეტ რეჟიმში მუშაობს, ასევე უწყვეტ რეჟიმში მუშაობენ ისეთი სენსიტიური დაწესებულებები, როგორიც არის სკოლა, ბაღი. ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის ხელოვნურად ჩექმნილი მიზეზი, რა თქმა უნდა, და ისინი ცდილობენ, რომ გამოიყენონ ყველა მათ ხელ არსებული საშუალება და ჩვენ, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, არ მოგვცენ უფლება, ჩვენი კონსტიტუციური უფლება გამოვიყენოთ. ისიც ცხადია, რომ ხელისუფლება დარწმუნებულია და ძალიან კარგად იცის, რომ ისინი არჩევნებს აგებენ და მით უმეტეს ეს ემიგრაციაში ბოლო წლებიაც ძალიან ცალსახა არის. დღეს საქართველოს მოქალაქეები ისრაელში ვიკრებებით საქართველოს საელჩო თან და ვაპროტესტებს ქართული ოცნების ინიციატივას, რომ გაუქმდეს ერთადერთი საარჩევნო უბანი, რომელიც არის ისრაელში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ჩვენი კონსტიტუციური უფლებების დარღვევა და ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვეულებრივ რეჟიმში მოგვეცეს უფლება, რომ მივიდეს და ავირჩიოთ სასურველი კანდიდატი. დავინტერესდით, შეძლებენ თუ არა მოლდოვის ან ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები ისრაელში ხმის მიცემას. როცა 20 ოქტომბერს მოლდოვაში საპრეზიდენტო არჩევნებია და 5 ნოემბერს არის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები. მოლდოვა, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით საკუთარი მოქალაქეებისთვის 228 საარჩევნო უბანს ხსნის, ერთ ისრაელშიც გახსნის. შეერთებული შტატების მოქალაქეების ნაწილი კი შტატების მიხედვით ხმას ან ელექტრონულად მისცემს, ან საკონსულოში გახსნილ უბანზე უნდა მივიდეს. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე სპეციალისტები ისტებს ეჭვიც არეპარებათ, რომ საგარეოს მოთხოვნა, რომელსაც სავარაუდოდ ცესკო მალევე გააფორმებს, ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ემიგრანტების გაჩუმების მცდელობაა. საგარეო საქმეთა სამინისტროს წერილი არის მანიპულაცია. ისრაელში არ არის გამოცხადებული საომარი ვითარება. ის, რომ იქ წერენ საომარი მდგომარეობა არისო, მე შევახსენებ ხალხს და იცის ეს ყველამ, რომ ისრაელი ამ მდგომარეობაში 1948 წლიდან ის არაბულ ქვეყნებთან იმყოფება კონფლიქტში, მაგრამ არც ერთი არჩევნები ისრაელში არ ჩაშლა. ცოტა ხნის წინ საერთოდ მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა ისრაელში და არც ერთი აქტივობა სკოლებში, ბაღებში ადამიანები დადიან და ეს ამ ყველაფრის ამოცანა, ამ ყველაფრის მიზანი არის, რომ 1000-ზე მეტ მოქალაქეს ისრაელში, საქართველოს მოქალაქეს არ მიეცეს უფლება, რომ მისცეს ხმა. შესაბამისად, ეს არის უდიდესი მავნებლობა და ეს არის ხელშეშლა ამ ადამიანებისთვის. მოსახლეობა ისრაელში ამბობს, რომ ჩვეულებრივად გრძელდება ცხოვრება და ძალიან სასაცილო არის, იმიტომ რომ ირანი, რომელიც ახლა ებრძვის ისრაელს, იქ არჩევნებისთვის ქართველებისთვის არის ღია უბნები. ამიტომ ცოტა გაუგებარია ესა და რა თქმა უნდა, მას პოლიტიკური დატვირთვა აქვს იმისათვის, რომ პროევროპული ამორჩეველი და იციან თავობა მიცის, რომ პროევროპული ამორჩეველი ძალიან დიდი რაოდენობის არის ისრაელში, ისინი როგორმე ჩააჭორთან და არ მისცემ მათ ხმის უფლებას.
შეგახსენებთ რომ ცესკო საარჩევნო უბანს არც უკრაინაში გახსნის ჩვენ დავუკავშირდით ისრაელში საქართველოს საკონსულო სადაც გითხრეს რომ საარჩევნო უბნის დახურვის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ აქვთ ასევე მიმართეთ ისრაელის საელჩოსაც საქართველოში შეკითხვით თუ როგორია გეგმა თუ კი ისრაელში ერთადერთი საარჩევნო უბანიც გაუქმდება საელჩოში ჯერჯერობით ჩვენს შეკითხვაზე პასუხი არ აქვთ ემიგრანტები დღეს შეგახსენებთ რომ ისრაელის დროით 7 საათზე თელ-ავივში საქართველოს საკონსულოსთან საპროტესტო აქციას გამართავენ.